ბათუმის რედისონში აჭარის მუნიციპალიტეტების სოციალურ-ეკონომიკური განვითარების თემაზე მსჯელობენ შეხვედრას მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები, აკადემიური და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები და არასამთავრობო ორგანიზაციები ესწრებენ. კონფერენცია არასამთავრობო ორგანიზაცია ინტელექტის ორგანიზებით ტარდება. კონფერენციის მიზანი მუნიციპალიტეტებში ჯანდაცვის, განათლების, სოციალური სფეროს გაუმჯობესება და ურთიერთთანამშრომლობის გაღრმავებაა. მთავარი შედეგი და მთავარი მიზანი, რომელიც ჩვენ გვაქვს და რასაც ველოდებით ამ კონფერენციიდან, არის ის, რომ ამ კონფერენციის სახით ჩამოყალიბდეს უნივერსალური პლატფორმა, სადაც შესძლებენ სხვადასხვა სექტორების წარმომადგენლები დასხდნენ ერთად და თავისი ინტერესების მიხედვით იმსჯელონ ამ სოციალურ-ეკონომიკური განვითარების სხვადასხვა ასპექტებზე. იქნება ეს განათლება, იქნება ეს ჯანდაცვა, იქნება ეკონომიკური განვითარება თუ სხვა სფეროები. ორგანიზაცია არასამთავრობო ინტელექტი, რომელიც ჩვენებიშია ჩამოყალიბებული აჭარის რაიონების მუნიციპალიტეტების სოციალურ-ეკონომიკურ პრობლემებს სწავლობს და არამხოლოდ სოციალურ-ეკონომიკურს. ერთ-ერთი მტკივნეული ადგილი არის სამეცნიერო საქმიანობისა და პრაქტიკული საქმიანობის დაშორება ერთმანეთთან. მათი მიზანია, რომ ეს დაახლოება მოხდეს და ვფიქრობ, რომ უცბად არაფერი არ მოხდება, მაგრამ ეტაპობრივად ეს დაახლოება რეალურ ფაქტად იქცევა და ძალიან წარმოგიდგება ეს რეგიონის მუნიციპალიტეტებს მუშაობაში და პრაქტიკულ საქმიანობაში.